Ხსნის მის აქსესუარების მაღაზია კედოს შესახებ ალბათ ყველამ იცით, მომხმარებელს თავაზობ სპეციალურ შეთავაზებებს და სრულ კოლექციაზე წინასაახალწლო ფასდაკლებებს. Სალონი დილიდან იმყოფება კედოს East Point-ის ფილიალში და უფრო მეტ დეტალს სწორედ ის გვეტყვის. დილა, მშვიდობისა. Dilam მშვიდობისა, საქართველო, მე ბრიტანული ფეხსაცმლისა და აქსესუარების მაღაზია კედოდან მოგესალმობით East Point-ის ფილიალში ვიმყოფები და აქ საახალწლო განწყობა უკვე დამდგარია. მოსულ სტუმრებს შესაძლებლობა აქვს რომ ქალის, ბავშვისა და მამაკაცის ფართო ასორტიმენტზე სხვადასხვა ტიპის ფასდაკლებებით ისარგებლონ. Უფრო ვრცლად ამ დეტალების შესახებ ახლა კედოს დირექტორი სალომე ბოჭორიშვილი გვესაუბრება. Dilam მშვიდობისა, სალომე. Dilam მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. Რა აქცია შეთავაზებებზე საუბარი? კედო თავის ერთგულ მომხმარებელს თავაზობს 40%-ამდე ფასდაკლებას სრულ კოლექციაზე, რაც კი წარმოდგენილი არის ჩვენს მაღაზიებში. Და რამდენადაც დასაწყისში აღვნიშნე, საკმაოდ ფართო ასორტიმენტი გაქვთ წარმოდგენილი და ასევე გაქვთ სამთრის განახლებული კოლექციაც. Დიახ, კედოში წარმოდგენილი არის ზამთრის კოლექცია, რომელიც სპეციალური მასალებისგან არის დამზადებული. Ეს ფეხსაცმელები არის წყალგაუმტარი, თერმომედეგი, დათბილული და ზუსტად აი ამ ზამთრის სუსხიან დღეებში თქვენ შეგიძლიათ მოირგოთ ესეთი კომფორტული მოდელები. Ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ აქსესუარები ზამთრის კოლექციის, ხედავთ უკვე დუტის ჩანთებსაც, ხელთათმანებსაც, ხელთათმანები, ქუდები, ყველაფერი ის, რაც თქვენ გჭირდება ზამთრის სუსხიანი დღეებისთვის. Სპეციალურად ზამთრისთვის, თუმცა მხოლოდ ეს არ არის, რაც თქვენს მაღაზიებშია წარმოდგენილი, რადგან ახალი წელი დგება და გვაქვს შესაძლებლობა რომ სხვადასხვა ღონისძიებაზე მოვიწონოთ თავი, ასევე თქვენ ასეთი კატეგორიის მომხმარებლებისთვისაც გაქვთ სპეციალური კოლექცია, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, ახალი წელი ახლოვდება, ყველა ვემზადებით, თუ როგორ გამოვიყურებოდეთ სპეციალურ წვეულებებზე, კორპორატიულ საღამოებზე და კედო, რა თქმა უნდა, თავის მომხმარებელს თავაზობს კლასიკური სტილის ფეხსაცმელებს, ასევე ჩანთებს, ძალიან დიდი არჩევანი გვაქვს და რა თქმა უნდა, ამ კოლექციაზეც მომხმარებელს დახვდება ფასდაკლებები. მიუხედავად იმისა, რომ ზამთარია და მაინც შედარებით უფრო მუქფერებს ანიჭებთ ხოლმე ამ დროს ყურადღებას, თქვენ გაქვთ მაინც მრავალფეროვანი კოლექცია და ეს არის აუცილებლად აღსანიშნი სხვადასხვა. Აი, წითელი ფერიც საერთოდ ახალ წელთან ასოცირდება და ესეთი წითელი ფერის ფეხსაცმელიც შეგიძლიათ შეიძინოთ კედოში. Და რა თქმა უნდა, შავი ფერიც, წელს აქტუალური ყავისფერიც, ნებისმიერი მომხმარებლისთვის, ნებისმიერი გემოვნების და სტილის მოყვარულთათვის კედოში არის არჩევანი. წინასაახალწლოდ ბევრი ჩვენგანი ამზადება საყვარელი ადამიანის გახარების ისთვის. რამდენადაც ვიცი, მხოლოდ ფასდაკლებები და ეს ფართო ასორტიმენტი არ აქვს კედოს და ასევე თქვენ გვთავაზობთ სხვადასხვა ტიპის სასაჩუქრე იდეებსაც. დიახ, კედოში ძალიან დიდი არჩევანი არის აქსესუარების და საკმაოდ კარგი იდეები შეგვიძლია შევთავაზოთ მომხმარებელს საახალწლო საჩუქრებისთვის. ქალბეტონებისთვის განსაკუთრებით, რადგან გვაქვს ხელთათმანების, ქუდების ძალიან დიდი არჩევანი და შარფების, დიახ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ესე შევახამოთ რამოდენიმე აქსესუარი ერთმანეთთან, აი ეს ჩანთაც სხვათაშორის ძალიან მოუხდება ამ ფერებს, თან წელს ძალიან აქტუალური ფერებია და აი ესეთი სასაჩუქრე ნაკრები მოვათავსოთ სასაჩუქრე პარკებში და გადავცეთ საყვარელ ადამიანს. ამჯერად კედომ თქვენთვის მოამზადა ეს საჩუქარი, რადგან არის საახალწლო პერიოდი უკვე და ესეთ სასაჩუქრე შეფუთვებში გადმოგცემთ საჩუქრად. Ძალიან გამახარეთ, უღრმესი მადლობა. ესეთი დასაჩუქრებული და ძალიან სასიამოვნო ინფორმაციით მივდივარ თქვენთან. მადლობა უნდა გადაგიხადო სალომე. მე კი მაყურებელს უნდა შევახსენე, რომ ეს ფასდაკლებები დაგხვდებათ დღეიდან 15 დეკემბრამდე და რა თქმა უნდა, ეს განწყობა გაგრძელდება უკვე თვის ბოლომდე კედოს ორივე ფილიალში, City Mall-ისა და East Point-ის ფილიალებში. Მე ძალიან ბედნიერი და გახარებული გემშვიდობებით კედოდან დროებით.